მოსამართლე ნინო გიორგაძე 2020 წლის დეკემბრიდან სამწლიანი გამოსაცდელი ვადით მუშაობდა ბოლნისის რაიონულ სასამართლოში. თუმცა იუსტიციის უმაღლეს მასაბჭომ მას უვადო მოსამართლედ განწესებაზე უარი უთხრა. მე არ მახსენდება შემთხვევა, რომ სხვა მოსამართლეებისთვის, რომლებიც სამწლიან ვადაში ყოფებიან და არ აქვთ წარსულში მოსამართლედ მუშაობის გამოცდილება, რომ საბჭოს ეთქვას უარი. კანონის თანახმად სამწლიანი გამოსაცდელი ვადით დანიშნული მოსამართლის საქმიანობას ყოველწლიურად საბჭოს ორ-ორი წევრი აფასებს კეთილსინდისიერებისა და კომპეტენტურობის კრიტერიუმით. თუკი შემფასებელთაგან 9-ზე მეტი მიიჩნევს, რომ მოსამართლე ვერ აკმაყოფილებს კეთილსინდისიერების კრიტერიუმს, იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარე უარს ამბობს მის უვადოდ დანიშნაზე. კომპეტენტურობის კრიტერიუმის შემთხვევაში კი გამოსაცდელი ვადით დანიშნულმა მოსამართლემ უნდა დააგროვოს ქულათა მაქსიმალური რაოდენობის 70% მაინც. გამოსაცდელი ვადაც საკმაოდ პრობლემური არის თავისთავად როგორც მექანიზმი და როგორც ადგილობრივი ორგანიზაციები, ასევე საერთაშორისო მექანიზმები დიდი ხანია ქვეყანას მოუწოდებენ იმისკენ, რომ ამ მექანიზმზე უარი ითქვას. მოსამართლე ნინო გიორგაძის სამწლიანი სამოსამართლეო საქმიანობა საბჭოს 6-მა წევრმა: თამარ ღვამიჩავამ, ბადრი შონიამ, ტრისტან ბენაშულმა, ნიკოლოზ მარსაგიშულმა, ზურაბ გურასპაშულმა და პაატა სილაგაძემ შეაფასეს. ყველა მათგანის აზრით მოსამართლე აკმაყოფილებდა კეთილსინდისიერების კრიტერიუმს. მოსამართლე იყენებს შიდა და საერთაშორისო საკანონმდებლო ნორმებს. მოსამართლეს გააჩნია მატერიალური და საპროცესო კანონმდებლობის ცოდნის სათანადო დონე. გააჩნია სამართლებრივი დასაბუთების საკმაოდ კარგი უნარები და კომპეტენციის მაღალი დონე. საპროცესო დოკუმენტები დაწერილია გასაგებიენით, ადვილად იკითხება. გადაწყვეტილებები დაწერილია აკადემიურად. მოსამართლის მსჯელობა არის თანმიმდევრული და ლოგიკური. არგუმენტების მოსმენისას ამჟღავნებს მოთმინებასა და სიმშვიდეს. მოსამართლე იყენებს შიდა და საერთაშორისო საკანონმდებლო ნორმებს. გადაწყვეტილებების დასაბუთება და მსჯელობა კვალიფიციური და დამაჯერებელია. ეს იმ დადებით შეფასებათა მცირე ჩამონათვალია, რომლითაც ნინო გიორგაძის სარჩელის მიხედვით მას საბჭოს წევრები ახასიათებდნენ. ამ შეფასებების მიუხედავად კი კომპეტენტურობის კრიტერიუმში მას მინიმალური 70 ქულა არ დაუწერეს. ქულათა სისტემა ერთგვარი შესაძლებლობა აღმოჩნდა საბჭოსთვის, რომ დაეწერათ დაბალი ქულები მარტივად. ერთ-ერთი მისაზი, რა თქმა უნდა, ის არის, რომ მასში ვერ დაინახეს ის მოსამართლე, რომელიც სამომავლოდ იქნებოდა დასაყრდენი ძალა ეგრეთ წოდებული კლანისთვის. სტუდია მონიტორთან საუბარში რესპონდენტები ვარაუდობენ, რომ ნინო გიორგაძის უვადო მოსამართლედ განწესებაზე უარი შესაძლოა მის გადაწყვეტილებებსა და პოზიციებს უკავშირდებოდეს. მოსამართლე ნინო გიორგაძეს რამდენიმე გადაწყვეტილება აქვს, სადაც იკვეთება ის, რომ ეს მოსამართლე მზად არის არ დააქვემდებაროს პოლიტიკურ კონიუნქტურას. ასეთი მოსამართლეები დღეს სისტემას არ ჭირდება. დღეს სისტემა მთლიანად ორიენტირებული არის იმაზე, რომ მოსამართლეები ემორჩილებოდნენ როგორც პოლიტიკურ კონიუნქტურას, ისე შიდა ინტერესებს გავლენიან მოსამართლეების ჯგუფისას. სოციალური სამართლიანობის ცენტრის ინფორმაციით, ნინო გიორგაძე იყო ეპარქიების მუნიციპალურ დაფინანსებაზე პრეცედენტული გადაწყვეტილების ავტორი. აღნიშნულ საქმეში სასამართლომ რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციულად მიიჩნია და ბათილად ცნო მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დადგენილება, რომლის მიხედვითაც რელიგიური საქმიანობის დაფინანსებისთვის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა სრულად გადაეცემოდა მხოლოდ მარნეულისა და ჰუჯაბის ეპარქიას. მარნეულის მუნიციპალიტეტმა ეს გადაწყვეტილება თბილისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა, რომელმაც ის გააუქმა. ნინო გიორგაძე ასევე ძალიან პრინციპული იყო და ამ კაფე პოზიციას დააფიქსირა. ეს იყო 2021 წლის დეკემბრის ცვლილებები, რომლითაც რეალურად ძალიან უარესდებოდა სასამართლოში არსებული ვითარება, სუსტდებოდა ინდივიდუალური მოსამართლეების დამოუკიდებლობის გარანტიები და იზრდებოდა ისედაც ძალიან ჭარბი ძალაუფლების მქონე სისუმალეს საბჭოს გავლენა სისტემის შიგნით. სტუდია მონიტორმა ნინო გიორგაძესთან ინტერვიუს ჩაწერა სცადა, თუმცა მან გვითხრა, რომ სამართლებრივ ბრძოლას განაგრძობს და საჯარო ინტერვიუს როგორც მოსამართლე მიზანშეწონილად არ მიიჩნევს. ნინო გიორგაძე სარჩელში წერს, რომ შეფასებისას საბჭოს წევრები უმეტესად საპროცესო ვადების დარღვევაზე მიუთითებდნენ. ეს იმ ფონზე, როდესაც სამი წლის განმავლობაში მოსამართლეს განსახილველად 2000-ზე მეტი საქმე დაეწერა. ამასთან ბოლნისის რაიონულ სასამართლოში სხდომათა მნიშვნელოვანი ნაწილი აზერბაიჯანულ ენაზე მიმდინარეობდა, რაც დამატებით თარჯიმის საჭიროებას წარმოშობდა.
Tajimnebis simcire gaçianurebis kidev erti mizesi iqo. Tumtsa saprotseso vadebis darqveva mkholod Nino Georgadzis problema ar aris. Amas tavat sasamartlo khelisupleba aghiareb sasamartlo sistemis 2017-21 tslebis strategiashi. Საქართველოს საერთო სასამართლოებში საქმეთა გაჭიანურების პრობლემის შესახებ დემოკრატიის ინდექსმა 2023 წელს კვლევაც გამოაქვეყნა, რომლის მიზანი საქმეთა განხილვის გაჭიანურების მასშტაბებისა და მიზეზების იდენტიფიცირება იყო. Პირველი ინსტანციის დონეზე არ არსებობს საქმე, რომელზეც არ იქნება დარღვეული რაღაც ცალკეული გამონაკლისების გარდა. Როგორც წესი, ყველა საქმეზე ვადა დარღვეულია. Როგორც კვლევის ფარგლებში აღმოჩნდა, მოსამართლეთა სიმცირე არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც გაჭიანურებას იწვევს. Ამის გარდა კიდევ აღმოჩნდა სხვა ძალიან ბევრი განმაპირობებელი გარემოება. Მათ შორის არის მენეჯმენტის სრული ანუ არაეფექტურობა. Ნინო გიორგაძესთან დაკავშირებით წერდით, რომ მაგალითისთვის მოსამართლე მეტყველებს გამართულად, მშვიდად, დამაჯერებლად პროცესის მონაწილეებთან გულისხმიერია, სხდომებს წარმართავს საპროცესო კანონმდებლობით დადგენილი წესებით შესაბამისად და სხვა მრავალი დადებითი შეფასება გაქვთ დაწერილი. Თუმცა ამის მიუხედავად, ფულებში ეს თქვენი შეფასება არ გამოიხატა და მას დაუწერეთ არადამაკმაყოფილებელი 79 ფულა, მინიმალური 70 ფულაც კი არ დაუწერეთ. ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს, რატომ არის ამხელა სხვაობა თქვენს სიტყვიერო დახასიათებასა და ფულებს შორის? Თქვენ რაც ამოიკითხეთ, ეს არის ერთ-ერთი კრიტერიუმი შეფასების. თუმცა მხოლოდ ადებითი შეფასება არ იყო, თუ თქვენ წაიკითხავთ ამ შეფასებას, იქ უარყოფით შეფასებებიც იყო კონკრეტულად. თქვენ ზედა შემთხვევაში მიუთითებით საპროცესო ვადების დარღვევაზე. ეს ინფოზე, როცა 3 წლის განმავლობაში მოსამართლეს განსახილველად დაეწერა 2011 საქმე. ესეც იყო გათვალისწინებული ჩემს შეფასებაში, დასაბუთებული მაქვს ეს შეფასება და რამდენადაც ვიცი გასაჩივრებული აქვს ბატონ ნინოს და ეს ალბათ გაითვალისწინებდა. Ნინო გიორგაძე მუშაობდა ბოლნისის რაიონულ სასამართლოში, სადაც სხდომათა მნიშვნელოვანი ნაწილი მიმდინარეობდა აზერბაიჯანულ ენაზე, რაც დამატებით თარჯმის საჭიროებას წარმოშობდა. ეს ფაქტიც გაითვალისწინეთ, რომ ხუთ მოსამართლეზე დაახლოებით ორი თარჯიმანი მოდიოდა? გაითვალისწინეთ ეს ფაქტი? რა თქმა უნდა, კი. ყველაფერი გაითვალისწინეთ, რაც გასათვალისწინებელი იყო იმ მომენტში. საბჭომ შეაფასა ეს ადამიანი, მათ შორის მე ვიყავი და გითხოვთ დაიყრდით იმ შეფასებას და მეც სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით. ბატონო ბადრი და მოსამართლე სხვას ვერაფერს დადებითი დახასიათებ, თუმცა ამის მიუხედავად მას მინიმალურ განსხვავ ქულას უწევთ. ეს ხო თქვენი დაწერილი შეფასებებია, სადაც წერთ რომ ხოდა ეხლა რამდენჯერ უნდა ვისაო, რამდენჯერ უნდა რა? რამდენჯერ უნდა დამიშოთ ეს კითხვა? მე ვერ გავაკეთებ კომენტარს. მე ვერ გავაკეთებ კომენტარს, გეურგი მეტი რა? ბოლოს 2011 საქმე დაეწერა განსახილველად, იმიტომ რომ თქვენ შეფასების დროს სწორედ მიუთითებდით ვადების დარღვევაზე, რაც არ არის ერთი მოსამართლის ბრალეულობა. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ სისტემა გადატვირთულია და ამაზე თავად შემფასებელ პირებსაც არ არის. Სხვა კითხვა არა გაქვთ მეტი? ნინო გიორგაძე მის უვადო მოსამართლედ განწესებასთან დაკავშირებით მიღებული აქტი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გაასაჩივრა, თუმცა მისი მოთხოვნა არ დააკმაყოფილეს. გადაწყვეტილება ერთხმად მიიღო საბჭოს 14 წევრმა. მათ შორის იყვნენ ის პირებიც, რომლებმაც თავად შეაფასეს მოსამართლე. დავუბრუნდეთ საბჭოს იმ წევრებს, რომლებმაც ნინო გიორგაძე შეაფასეს. სტუდია მონიტორი დაინტერესდა მათი საქმიანობითა და შესაძლო კავშირებით სასამართლო სისტემის ეგრეთ წოდებულ გავლენიან კლანთან. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი თამარ ღვამიჩავა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ 2023 წელს თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში მნიშვნელოვან კორუფციულ საქმიანობაში ჩართვისთვის დასანქცირებული მოსამართლე ირაკლი შენგელიას ნათესავია. ბატონ ირაკლი შენგელიას და მე ყავდა საერთო წინაპარი. ბადრიშონიას შესახებ სტუდია მონიტორმა ჟურნალისტური გამოძიება 2018 წელს მოამზადა. მას ადამიანები ქონების იძულებით დათმობაში ადანაშაულებდნენ პროკურატურაში მუშაობის პერიოდში. 2012 წლის არჩევნების შემდეგ შონიას წინააღმდეგ გამოძიებაც დაიწყო. მას პროკურატურა სამსახურებრივი მოვალეობის ბოროტად გამოყენებას ედავებოდა, თუმცა საბოლოოდ გამოძიება შეწყდა. ბადრიშონიამ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ცოტა ხნის წინ ვადაზე ადრე დატოვა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ცნობით ტრისტან ბენაშვილი 1999-2005 წლებში სხვადასხვა დროს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებულ მოსამართლეებთან და ეგრეთ წოდებულ კლანის ლიდერებთან, მიხეილ ჩინჩალაძესთან, ლევან მურუსიძესა და ირაკლი შენგელიასთან ერთად მუშაობდა თბილისის საოლქო სასამართლოში.
Nikolos Marsagishulma გასაუბრებაზე განაცხადა, რომ იგი რამდენიმე წლის განმავლობაში მუშაობდა მიხეილ ჩინჩალაძესთან, ეგრეთ წოდებულ სასამართლო კლანის გავლენიან ფიგურასთან ერთად. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ზურაბ გურასპაშვილი თბილისის ისან სამგორის რაიონულ პროკურატურაში მუშაობდა ეგრეთ წოდებულ სასამართლო კლანის წევრებთან, გიორგი მიქაუტაძესა და ირაკლი შენგელიასთან ერთად. პაატა სილაგაძე კარტოგრაფების საქმის განხილველი მოსამართლე იყო. სილაგაძემ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსმენაზე განაცხადა, რომ იგი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასანქცირებულ მოსამართლე ლევან მურუსიძეს წლებია იცნობს და მას ახასიათებს როგორც დადებით პიროვნებას. პაატა სილაგაძემ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ცოტა ხნის წინ ვადაზე ადრე დატოვა. Შომიაზე როდესაც საუბრობ სილაგაძეზე, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სწორედ იმიტომაც არიან, რომ ეთანხმებიან კლანურ, ასე ვთქვათ, ხედვებს და იზიარებენ ამ ხედვებს. შესაბამისად ძალიან გაუჭირდება დააჯერონ მათ ვინმე, საერთოდ საზოგადოება და პირველ რიგში ადამიანები, რომელიც შეაფასეს, რომ ისინი დამოუკიდებლად იღებდნენ გადაწყვეტილებას, როდესაც უწარდნენ ქულებს. Სიუჟეტზე მუშაობის პროცესში სტუდია მონიტორმა ოფიციალური წერილებით მიმართა იუსტიციის უმაღლეს საბჭოსა და იმპირებს, რომლებმაც ნინო გიორგაძე შეაფასეს. თუმცა საბჭომ ჩვენი შეკითხვები უპასუხოდ დატოვა. საბჭოს წევრებთან გასაუბრება საქართველოს მოსამართლეთა კონფერენციაზე ვცადეთ. თუმცა წერილების მსგავსად მათ ჩვენი კითხვებიც უპასუხოდ დატოვეს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომლის ირგვლივაც უამრავი კითხვის ნიშანი არსებობს, სასამართლო იმსჯელებს.